მაგრამ ის აავიაციო ბაზაზე საქართველოს დამოუკიდებლობის დღე რამდენიმე ღონისძიებით აღინიშნა. დამოუკიდებლობის დღისადმი მიძღვნილ მარში ქართველ ჯარისკაცებთან ერთად ამერიკის, ჩეხეთის, პოლონეთის და ავღანეთის თავდაცვის ძალების წარმომადგენლებმაც მიიღეს მონაწილეობა. სიმბოლური მარშის დასასრულს მოწვეული სტუმრებისთვის ქართულ ჭიდაობაში საჩვენებელი ტურნირი გაიმართა. 53 ბატალიონის მეთაურმა ვიცე-პოლკოვნიკმა ლაშა დავითაძემ სტუმრებს საქართველოს ისტორიისა და თავდაცვის ძალების შესახებ საინფორმაციო ბრიფინგი ჩაუტარა. სამხედრო მარში სამშვიდობო მისიებში დაღუპული ქართველი სამხედროების მემორიალთან დასრულდა. დღეს ბაგრამის ავიაციო ბაზაზე სიმბოლური მარშით მიულოცეთ სრულიად საქართველოს დამოუკიდებლობის დღე, სადაც მონაწილეობა მიიღო ბაგრამის ავიაციო ბაზაზე განთავსებულმა კოალიციურმა ჯარებმა, კერძოდ ჩეხების, პოლონელების, ამერიკის შეერთებული შტატების საზღვაო ქვეითების და არმიის სამხედრო წარმომადგენლობა მეთაურებთან ერთად. შესაბამისად ეს ხალხს უსვავს ერთიანობას და სწორედ ეს არის 53 ბატალიონის დევიზიც. მინდა მივულოცო ქართულ სამხედროებსა და ქართულ ხალხს დამოუკიდებლობის დღე. საქართველოს დამოუკიდებლობა ავღანეთშიც აღნიშნეთ. ჩვენ აქ ვისაუბრეთ საქართველოს ისტორიასა და იმ ტრადიციებზე, რომლებიც თქვენმა სამხედროებმა აქ ჩამოიტანეს. ქართული სამხედროების მიერ ავღანეთის მისიაში შეტანილი წვლილი უფრო მეტია, ვიდრე უბრალო სტატისტიკა. ერთობლივი ძალისხმევით ავღანელ პარტნიორებს უკეთეს მომავლის შესაძლებთ.